გეგი მოგესალმები კიდევ ერთხელ ჩემს გვერდით იმყოფებიან უკვე 21 წლამდე ნაკრების ფეხბურთელები ოთარ კიტეიშვილი და ნიკა კაჭარავა პირველ შეკითხვას დაუსმევთ თორსოთ გილოცო პირველ რიგში გამარჯვებას ეს შეკითხვა მექნება შენ გიმუშავია გიეგე გუჩაძესთან რომელიც დებიუტიც იყო დღეს რეალურად 21 წლამდე ნაკრების თავად მწვრთნელის პოსტზე თუმცა ოდნავ სხვა სპეციფიკაა ხო გუნდში და ნაკრებში აი რომ შეადა რომ ისი გაწეული სამუშაო ის თუ როგორი მიდგომა ქონა გუნდში და როგორი იყო ნაკრებში თუ იყო რაიმე განსხვავება რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი თამაში იყო ჩვენთვის გიაგე გუჩაძის დებიუტი იყო და მივულოცავ მას პირველ გამარჯვებას იმედია გაგრძელდება ეს გამარჯვებების სერია რა თქმა უნდა ნაკრები განსხვავებულია ეს განსხვავებული იდეით რო არ გქონდა მოსამზადებლად და გიაგე გუჩაძემ დავალებები მოგცა რაც მოგცა კიდევ შევასრულეთ რომ შევეცადეთ რომ შეგვესრულებინა და გავიმარჯვეთ 4-0 რაც ძალიან კარგია ჩვენთვის შენ ამდენად მაყოფილი ხარ დღევანდელი თამაშით ფაქტი არის რომ ვლადივერვაის ეროვნული ნაკრების თავმჯდომარე ჯერჯერობით არ დაუსახელებია ბოლოს ამ ფეხბურთელები იქნება იყოს საუბრები რომ შეიძლება 21 წლამდე ნაკრებიდან იყვნენ ეს ფეხბურთელები თუ იყო შენთვის ეს დამატებითი მოტივაცია თქვა დღევანდელ თამაშს რა თქმა უნდა მისმერი ფეხბურთელისთვის მოტივაცია არის როდესაც ნაკრების მწვრთნელი აკვირდება 21 წლამდე ნაკრების ფეხბურთელებს ჯერ არ არის რა თქმა უნდა ეს სამი ფეხბურთელი მაგრამ რა ვიცი იმედია რომ მომავალში მეც დამიდახებიან და შევეცდები რომ მაქსიმალურად გავაკეთო იმისთვის რომ ნაკრებში მოხდე დიდი მადლობა შემდეგ შეკითხვას ნიკა კაჭარავას დაუსმევ რომელმაც დღევანდელ შეხვედრაში 2 გოლის გატანა შეძლო და ამ შესაძლებლობაში მას უკვე 5 გოლი დაუგროვა და ნიკა შენ დიდი ხანია რამდენიმე კვირა უბრალოდ არ გითამაშია არ გაქვს სათამაშო პრაქტიკა ახალ გუნდში ხარ გადასული და უთამაშებელი ხარ ფაქტობრივად თუმცა ძალიან კარგად გაართვი შენ დაკისრებულ დავალებას თავი რა სიტყვით დღევანდელ თამაშში რამდენად კმაყოფილი ხარ შენი თამაშით რა თქმა უნდა ანგანიშთან გამომდინარე კმაყოფილი ვარ 4-0 მოვიგეთ. შეგვეძლო მეტი გოლის გატანა, მაგრამ ხდება ფეხბურთია და რთული იყო ესეთ მეტოქესთან თამაში, რადგან თითქმის 10 კაცით დაცვას აქცევდნენ ყურადღებას და ზონებს არ გვიტოვებდნენ იმისათვის, რომ თუნდაც გავხსნილიყავით, მაგრამ რაღაც შეცდომები რა თქმა უნდა მეტოქესაც ჰქონდა და ვისარგებლეთ ამ შეცდომებით და 4 გოლი გავიტანეთ. და ორი სიტყვით შენც რომ შეაფასო ახალი მწვრთნელი შენი მუშავე ალექსანდრე ჩევაძესთანაც გიაგე გუჩაძესთანაც რომ შევადაროთ ამ ორი ფეხბურთის ფილოსოფია. ორი მწვრთნელი შეტევას გთხოვდა, სულ რაღაც 3-4 დღეა, რაც გიაგე გუჩაძესთან ერთად მომიწია მუშაობა და კმაყოფილი ვარ მადლობანდობისთვის, რადგან ესე უთამაშებელი გამომიძახა და მენდოდა დამაყენა. და რავი წარმატებას უსურვებ მას 22 წლამდე ნაკრებსაც და ეროვნულ ნაკრებსაც მოახლობელ თამაში. დიდი მადლობა გეგი შენ ხომ არ გეკნება რაიმე შეკითხვა ფეხბურთელებთან გეკნება რა თქმა უნდა პირველ რიგში მიულოცავ ფეხბურთელებს გამარჯვებას და ნიკა კაჭარავას მიულოცავ დებიუტს ის გამოიძახეს ეროვნულ ნაკრებში და საინტერესო არის რა გზნობა ამისთვის ელოდა თუ არა და რა შეპირდება გულშემატკივარს ნიკა გეგი გილოცავს დებიუტს ეროვნულ ნაკრებში და რა შეგრძნება არის ეს შენთვის ელოდი თუ არა ამ გამოძახებას ეროვნულ ნაკრებში რა თქმა უნდა, ყველა ფეხბურთელი, ვინც 21 წლამდეშია, მზად არის და ელოდება ამ შანსს და მეც მოხარული ვარ, რადგან ეს შანსი მომეცა და იმედია გამოვიყენებ. ყველაფერს შევეცდები იმისათვის, რომ გავამართლო იმედები ახალი მწვრთნელის. მეტი არაფერი არ მოგწონს. ძალიან კარგი. ჩემს შეკითხვებს, ჩვენ შეკითხვებს პასუხებდნენ 21 წლამდე ნაკრების ფეხბურთელები ნიკა კაჭარავა და ოთო კიტეიშვილი. მე შევახსენებ მაყურებელს, რომ მომდევნო შეხვედრას გიაგე გუჩაძის გუნდი 28 მარტს ზესტაფონში უკრაინელ თანატოლებთან გამართავს, რომელიც ამხანაგური ხასიათის იქნება. რაც შეეხება ეროვნულ ნაკრებს კი ვლადიმერ ვაისი სამ ფეხბურთელს უკვე ხვალ დაასახელებს და ხვალ შევიტყობ თუ იმას თუ ვინ იქნებიან ის ბოლო სამ ფეხბურთელი ვინ შეავსებს 23 კაციან განაცხადს.